კინომცოდნე, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი ქეთევან ტრაპაიძე შემოგვიერთდა. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მომბრძანებისათვის, როგორც ყოველთვის თქვენ სტუმრობა ხოლმე ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესო საუბრობთ ხოლმე და მიმოიხილავთ ამა თუ იმ საკითხს. დღეს უნდა ვისაუბროთ ადამიანის შესახებ, პიროვნების შესახებ, უდიდესი მსახიობის, ლეგენდარული მსახიობის, კახი კავსაძის შესახებ, რომლის გარდაცვალებიდანაც 2 წელი გავიდა. ერთია რომ შეიძლება იყო ძალიან კარგი მსახიობი და მეორეა თვითონ პიროვნული ღირებულებები და თვისებები, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ როგორი ადამიანი ხარ და ეს ყველაფერი აისახება შემდგომ იმაზე, რომ შენს მაყურებელს ასე ძალიან უყვარხარ. ძალიან ცოტა თუ მოიძებნება ისეთი ადამიანი, რომელმაც ამხელა სიყვარული დაიმსახურა საზოგადოების მხრიდან. ხო, ეს რაღაც გამორჩეული კრისტალური ზნეობისა და გამორჩეული პოზიციის და ყოველთვის მოქალაქეობითაც გამორჩეული, მოქალაქეობრივი პოზიციისაც გამორჩეული ადამიანი გახლდათ, რომელმაც სრულიად უნებლიეთ თუ შეიძლება ასე ითქვას დაიმსახურა და მიიღო ეს თავისი კუთვნილი სიყვარული საკუთარი პიროვნების მიმართ. ერთია როგორი მსახიობია ის და როგორი მსახიობი იყო ეკრანზე და დრამატულ სცენაზე, რა საკვირველია. მეორეა რა შექმნა მან და რა დატოვა საკუთარი პიროვნებისაგან. ხო, ხდება რომ გენიალურ მსახიობებშიც კი ხანდახან პიროვნება არჩება. ეს ორი ერთმანეთისგან განსხვავებული რამ რთულად არის, მაგრამ ნუ არჩება, ხდება ასე. იმ შემთხვევებში, როდესაც ეს ერთია და ერთიმთლიანი პიროვნება, მართალი გითხრათ, ასეთი ჰარმონია ძალიან იშვიათი წარმოსადგენია ხოლმე და ჩვენ მდიდარნი ვართ. აი ასეთი მართლა გასაოცარი პიროვნებებით და ერთ-ერთი მათგანი და გამორჩეული მათგანი ნამდვილად გახლდათ ბატონი კახი კავსაძე, ადამიანი, რომელმაც თავისი გამორჩეული მკვეთრი ინდივიდუალური მეთი დაიმკვიდრა თავი ქართულ კინოში და დაიმკვიდრა იმგვარად, რომ არც მემკვიდრეობით მემგულისხმობ სამსახიობო ხელოვნებაში არსებულ რაღაც ტრადიციებს, რომელიც ბუნებრივია იდო ხო ჩვენში და ვითარდებოდა და ასე შემდეგ და რაღაცას იძენდა და რაღაცას კარგავდა. არც მემკვიდრეობით გადმოსული მასზე ერთგვარი შტამპები და რაღაც სტერეოტიპები მიუღია ჩვეულ მოვლენად და არც ქონია არასოდეს თითქმის არც ერთ ნამუშევარში, რომელსაც მე ვიხსენებ და რომელიც მე მახსოვს მისგან, არ იკითხება ჩვეულებრივი ტრადიციული, როგორ გითხრათ, თუნდაც ცირე პათოსით, პათოსი ჰქონდა კახის როლებს, მაგრამ სულ სხვა როლებს. ცირე პათოსით მაინც მოსილი ნამუშევარი. ეს ძალიან იშვიათია, ძალიან რთულია. იმიტომ რომ იშვიათია ძალიან ისიც, რომ თეატრის მსახიობმა ასე მიიდა ფეხი კინემატოგრაფიაში. რა თქმა უნდა, კინოში მას ხედავდნენ, მას ამჩნევდნენ, მას კარგი რეჟისორები ამჩნევდნენ, ბუნებრივია, ყველა სურდა მასთან მუშაობა, იმიტომ რომ ის იყო ჯერ ერთი საოცრად კომფორტული პროფესიონალი, არა პროფესიონალიზმისგან კომფორტული მსახიობი გახლდათ, ეს ერთი. მერე მეორე, მისი აი ეს მკვეთრი მახასიათებლები გახლდათ პირველ რიგში საკუთარ თავში რესურსის ძიება. და ეს პროცესია კინოსთვის მთავარი, თუ აქ ორგანულად შემოდის მსახიობი ეკრანზე, თუ მისთვის ეს ყველაფერი საოცრად ბუნებრივად იხატება და ისახება, თუ მას თავად შეუძლია ამ როლებს სიცოცხლეში ეცინოს, ისე რომ თავად მოიძიოს გარედან, შიგნიდან, საკუთარ თავში, რაღაც მახასიათებლებში ერთიანი და ძალიან სინთეზური სახე შექმნას, მე მაინც ვიტყოდი, რომ მაშინ ეს კოტე მარჯანიშვილის იდეის სინთეზური მსახიობის იდეალური გამოხატულებაა და კახი კავსაძემ სწორედ ეს შეძლო ქართულ ეკრანზე. ჯერ ერთი აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ მას ჰქონდა აი ეროვნული და ეროვნულობის ის ნიშანი და ის თავისებურება და ის მახასიათებლები, რომელიც ესოდენ ძვირფასია ჩვენთვის. მეორე, ეს გახლდათ 60-70-იან წლებში ქართულ კინოში მოსული ადამიანი, მსახიობი, რომელსაც თავის დამკვიდრება უხდებოდა ძალიან დიდ რეჟისორებთან ერთად. ეს იყო თენგიზ აბულაძე, ბუნებრივია, ეს იყო მერაბ კოკოჩაშვილი თავისთავად. რა თქმა უნდა, სულიად სხვადასხვა ხელწერის მქონე რეჟისორებთან, ამასაც ხომ აქვს მნიშვნელობა, რეზო ჩხეიძე და ასე შემდეგ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მას მუდმივად უხდებოდა საკუთარ იმიჯთან ბრძოლაც, ალბათ სავარაუდოდ, ვინაიდან
მას როგორც ყველასთვის საყვარელ არტისტს ჰქონდა რაღაც დამოკიდებულებათა მთელი რიგი, რომელსაც ის თავად როგორც არტისტი განასხვავებდა ერთმანეთისაგან და შემდეგ სულ სხვა სახით მოქონდა ეკრანზე. ეს ის მოღვაწეებს ჩვენ როგორც ყველას მსახიობებს ვეძახით ასე ვთქვათ ხომ და იყო არტისტი. კიდევ ეს ალბათ ცალკე არის აბსოლუტურად ცალკე მდგომი და სწორედ არტისტს შეუძლია ალბათ რომ ეს სხვადასხვა ხელწერის რეჟისორებთან სხვადასხვა სახე შექმნა აბსოლუტურად არ იყო ყველგან ერთი და იგივე და ეს ალბათ ძალიან დიდ პროფესიონალიზმს არის დაკავშირებული. დიახ, მაგალითად თენგიზ აბულაძის მონანიებაში სამკაული ჩემი სატრფოსათვის ნატურის ხეში, ხო? სამი აბსოლუტურად ერთმანეთისგან სტილით, ფორმით, შინაარსობრივად ყოველმხრივ განსხვავებული ფილმები ჩამოვთვალე ახლა, ხო? იქაც კი კახი კავსაძე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული იყო მისი გარეგნობიდან და მისი ამ წარმოსადგენი ძალიან საინტერესო ფიზიკური მონაცემებიდან გამომდინარე ეს გაეკეთებინა, აქაც კი კახი კავსაძე იმდენად მკვეთრი ტიპები შექმნა, იმდენად მკვეთრი მხატვრული ტიპები და პორტრეტები შექმნა, რომ თვითონ თენგიზ აბულაძის შემოქმედებაშიც კი ჩემთვის ეს არის მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება ერთი და იგივე არტისტის რესურსი გამოიყენოს სრულიად სხვადასხვაგვარად და სხვადასხვა მიმართულებით, ექსპრესიული შეხედულებას იმისა, რომ ანუ თავარი როლი არ არსებობს და შეიძლება მეორე ხარისხოვანი როლი ქონდეს, მაგრამ იმდენად დასამახსოვრებელი პერსონაჟი შექმნა, რომ პირველი, როდესაც ფილმს ასახელებ, გახსენდება სწორედ ის პერსონაჟი, რომელიც ბატონო კახი შექმნა. აი მაგალითად კინო ალმანახები გახსოვთ ალბათ თქვენ, ხო, ქართული კინო ალმანახები ტელეფილმების დაკვეთით, სატელევიზიო სტუდიის დაკვეთით და ასე შემდეგ და კინოსტუდია ქართულ ფილმში სკეთდებოდა ეს ალმანახები, ღვინის ქურდები ჩვენ ყველას გვახსოვთ და ძალიან გვიყვარს. საქმე იმაშია, რომ აი ამ სრულიად უწყინარ პატარა სითბოთი სავსე ნოველაში კახი კავსაძის პერსონაჟმა თავი დაიმკვიდრა როგორც ჩვენთვის ნაცნობმა ხასიათმა ერთი მხრივ და მაყურებლისთვის საყვარელმა და ნაცნობმა ხასიათმა და მეორე მხრივ ეს არის თვითონ პერსონაჟშივე შექმნილი არტისტული ფენომენი, გესმით? ანუ თვითონ ის პერსონაჟი არტისტული, ელიბო არტისტული ძალიან. აი ამის მოხერხება თვითონ ალიბო შექმნა, როგორც ელიბო შექმნა, როგორც არტისტული პერსონაჟი. აი ამის მოხერხება და ამის გაკეთება ძალიან რთულია დამერწმუნეთ, იმიტომ რომ ამას არც მხოლოდ ნიჭიშვილის ბუნებრივია, არც მხოლოდ პროფესიონალიზმი და კიდევ რაღაც ძალიან ღრმა შინაგანი გრძნობა ხასიათის. აი სწორედ ეს არის საჭირო რო იმისთვის რომ მსგავსი შტრიხები შეიტანო შენს ხასიათში. ქეთი, სცენასა და ეკრანს მიღმა პერსონაჟს განვიხილავდით? დიახ. საუბრობდით ამ თემაზე და ალბათ იმ ნიჭიერებასთან ერთად მნიშვნელობა აქვს საკუთარი თავის შექმნაში, საკუთარ თავის წარდგინებაში მაყურებლის მიმართ. ძალიან დიდი. ენერგიულობას, როგორი ენერგიულიც იყო ბატონი კახი. აი ეს რამდენად ეხმარება? მე პირადად ჩემი აზრით ნამდვილად ეხმარება მსახიობს, ოდესაც აი თავის ნიჭიერებას დაუმატებს უშუალობას მაყურებელთან, მსმენელთან და უყვარდა მაყურებელს და იყო კიდევ ის ნამდვილად ასეთი. თქვენთვის როგორ არის? ნამდვილად არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი ნიუანსი ადამიანში? ეს არის არტისტი, რომელსაც როგორც თქვი, მაყურებელი უყვარდა ერთი, მაგრამ მეორე ის მაყურებელს გრძნობდა. მე არ მტოვებს მაგალითად იმის განცდა, რომ კახი კავსაძის ნებისმიერი როლიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ ის ყოველთვის მიმართავს მაყურებელს, ოღონდ მიმართავს რაღაც შინაგანი ინტუიტიური ძალიან ისეთი თბილი და საინტერესო განცდით. ანუ განცდა, რომელიც მას მოაქვს ეკრანზე, ბუნებრივად ხდება მაყურებლისთვის იმდენად ახლობელი და იმდენად თავისებური და იმდენად განცდილი მის მიერვე, რომ ბუნებრივია ამას ვერ შექმნის მსახიობი, ვერც ერთი მსახიობი, რომელსაც მაყურებელთან მისასვლელი გზა თავად არ აქვს. ანუ თავად არ გრძნობს მაყურებელს, გესმით? თეატრში და კამერულ სივრცეში ეს ცოტა სხვაგვარად გამოიყურება. თეატრის პირობითობა თავისთავად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ეს ყველაფერი შევიგრძნოთ. კინოში ხომ ასე არ არის. ამიტომ ბუნებრივია ამ როლებს ჭირდება ეს ინტუიცია. მაგალითისთვის ვიტყვი, არასამართლიანად 80-იან წლებში მერაბ კოკუჩაშვილის მიერ გადაღებული ფილმი „წელი ზაფხულის 3 დღე“ არასამართლიანად იქნა დაიწყებული რაღაც. და ეს ჩვეულებრივი და ძალიან ისეთი პროზაული, მაგრამ კანონზომიერი მოვლენაა, იმიტომ რომ იყო კრიზისი, იყო ბევრი რამ გადაგხვდა თავს და ასე შემდეგ და უბრალოდ ამ ფილმის განხილვა ყოველთვის მინდა და მინდა ხოლმე სწორედ კახი კავსაძის როლიდან გამომდინარე. არც ერთ მის კინო ნამუშევარს მსგავსი ხიბლი და მსგავსი ტრაგიზმი არ ახლავს, იცით? და ამ ტრაგიზმშიც ის იმდენად ზომიერი იყო, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ ახლა
მსახიობი, რომელმაც ამდენი დასამახსოვრებელი სახე შექმნა ეკრანზე, მხოლოდ ნატვრის ხე რა თქვის, ხო? ქართული მაყურებლისთვის ამდენად ნაცნობია ეს ყველაფერი. უხერხემლო ინტელიგენტის ძალზე საინტერესო და იდეალისტის ძალზე საინტერესო ფენომენით მოვიდა ამ ფილმში მასთან. მაგრამ ამასთანავე აი სწორედ ამ ტრაგიკულ გზაზე, რომელიც მაყურებელმა გაიარა მასთან ერთად რამოდენიმე დღის განმავლობაში, აი იმ იდეალიზმში, რომელიც მას სამშობლოს მსახურებაში მოსდგამს, ამ პერსონაჟზე ვლაპარაკოთ ახლა ჩვენ, ხო? მიუხედავად ყველაფრისა, აი ამ ზომიერებამ შეუნარჩუნა რაღაც აბსოლუტურად ბუნებრივი და ყველანაირი პათოსისაგან თავისუფალი ხასიათი. ზომიერების დათვა არის ალბათ ძალიან რთული, როგორც კომედიურ ჟანრში, ასევე დრამატული მსახიობის. ეს გახლავთ გმირი, ეს იყო პერსონაჟი, რომელიც ხდება ფინალში ტრაგიკულად გარდაიცვლება, იმიტომ რომ მანამდე ძალიან ბევრი სტრესის და ძალიან ბევრი უსამართლო პროცესის მომსწრე და მსხვერპლი გახდა და ბუნებრივია ეს ყველაფერი რაც ხდება, მაგრამ აი ამ გარდაცვალებაშიც კი ის იყო საოცრად არტისტული ერთი და საოცრად ზომიერი, მიუხედავად იმისა, რომ მაყურებელი მის სახესაც კი, მის პორტრეტსაც კი ვერ ხედავდა, იმ ცოტას ახლოს ახლო ხედით. და ამას იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ თუნდაც ეს ერთი ნათამაშევი როლი ის ნამდვილად მთელ ეპოქად, რომელმაც ქართული კინო შექმნა უდაოდ, იმიტომ რომ რასაკვირველია, აქ წარმოუდგენელია არაღნიშნო რეჟისორი მერაბ კოკოჩაშვილი, რომელმაც ყოველთვის იცის რა გამოიტანო სამხასიათიდან, მაგრამ თან ამასთან ერთად ეს გახლავთ განსხვავებული წარმოუდგენლად ტრაგიკული და დრამატული კახი კავსაძე. ძალიან ტრაგიკული როლის შემქმნელი კახი კავსაძე, რომლის ეს პერსონაჟი ცოცხალია. დღესაც ცოცხალია და მე თუ მკითხავ, დღეს უფრო მნიშვნელოვანია, მე მგონი, იმიტომ რომ მთელი ის პერიპეტიები, რაც მის თავს გადახდა და მთელი ის ტრაგიზმი, რაც მას საკუთარი ისტორიის შენახვაში და მოვლაში თასდევს, აი ეს ყველაფერი დღეს უფრო მნიშვნელოვანია და საერთოდ მისი ყველა პერსონაჟი, მართალი გითხრათ, დაწყებული ნატრის ხეში შექმნილი სახიდან დამთავრებული თუნდაც ყველაზე პოზიტიური როლებით, ხო, ეხლა გამახსენდა უცებ ვერის უკნის მელოდიები, გამახსენდა მაგალითად და წარმოუდგენელია, არ გაგეღიმოს ამაზე, ხო? თავისთავად, აი ყველაფერი ეს ატარებს იმ ნიშანს, რომელსაც ძალიან ტკიცე ინდივიდუალიზმი თქმნიდა. ძალიან მნიშვნელოვანი არის გეგმახსენ წეღან ან მსახიობს, რომ გაჩნდეს ეს გარკვეული რაღაცა შინაგანი ენერგეტიკა და ძალიან მნიშვნელოვანია ის ემოციების სწორად განსაზღვრა და დოზირება, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობდით და მსახიობი ყოველთვის არტისტი, განსაკუთრებით ყოველთვის ბეწვის ხიდზე გადის, რომ ეს ემოციები, ხო, ანუ სწორად დააბალანსოს და სწორად მიიტანოს მაყურებლამდე. და აი ეხლა ვახსენეთ ვერის უბნის მელოდიები და მოდით მაინც ჩაუღმავდები ამ თემას, რატომიცით, რაც თქვენ ბძანეთ, იმას უპასუხებ. საქმე იმაშია, რომ აი ვერის უბნის მელოდიების კალეიდოსკოპურ სახეთა გალერეაში, მართლა კალეიდოსკოპურ სახეთა გალერეაში, ხო, წრელში, ესეთ ეგზოტიკურში, ნუ ეგზოტიკური ცუდი სიტყვა ამ შემთხვევაში, ნამდვილად მკვეთრად თბილისურში, ნოსტალგიურში, ამასთანავე გამოკვეთილში და ასე შემდეგ, აი აქ კახი კავსაძის პერსონაჟი შესაძლებელია ყოფილიყო ამოვარდნილი, იცით? მე თუ მკითხავთ, ამის საშიშროება არსებობდა, იმიტომ რომ ის ალისა ფრეინდლიხთან ერთად, აბა გავიხსენოთ, როგორ პორტრეტს ქმნის, ქმნის ექსპრესიული მოცეკვავის და ძალიან საინტერესო ოდნავ ინტრიგა მოყვარული პროფესიონალის პორტრეტს, რომელსაც შეუძლია რაღაც სიტუაციაში მოიქცეს დადებითაც და გამოამჟღავნოს თელი თავის კაცმოყვარება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკან არ დანახათ თავისი ადამიანური სისუსტეებიც აქვს, მოკლედ, ხო? სხვა სხვაფერს თავი დავანებოთ. აი მთელი ამ სიჭრელიდან ეს პერსონაჟი იოლად შეიძლებოდა ამოვარდნილიყო ბჭყალებში, ვიტყვი, მიხვდით? თელი თავისი ექსპრესიულობიდან გამომდინარე, საშიშია ეს, უდაოდ. საშიშია, ნუ მე გულისხმობ იმას, რომ ბუნებრიობას დაკარგავდა აუცილებლად. ოდნავ მაინც სრულიად მიზერული საშუალებებით რომ გამოიყენებინა აი ამ თავისი გმირის შექმნისას, თუნდაც ინტონაციაში, ხო, რომელიც ჩვენ ძალიან გვიყვარს, გვახსოვს ეს ინტონაცია, როდესაც ის მიმართავს ასეთი ახტაცებული ალისა ფრეინდლიხს, ან მიმართავს ამ ბავშვებს, ან მათ მშობელს და ასე შემდეგ, გახსოვთ, ხო, ეს ინტონაციაში როგორ თამაშობს კახი კავსაძე. აი საქმეც ამაშია, აქაც კი ოდნავ მაინც რომ დარღვეულიყო ეს რაღაც ბალანსი შინაგანი, რომელიც მას გააჩნდა,
მაშინ სავარაუდოდ ეს იქნებოდა როლი. თქვენ პერსონაჟს არიცნობ შესაბამისად ვერ განიცდი ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და იცით ეს აუცილებლად იქნებოდა რაღაც განყენებული პორტრეტი იმ შესანიშნავ ნამუშევარში, სადაც თითქმის ყველა პორტრეტი ქმნის ერთიას. და როგორ უადვილებს საკუთარ თავს ცხოვრებას და არ შემომყოფებს ალბათ ზომიერი იუმორის ქონა ადამიანს. და საოცარი იუმორი ქონდა, ხშირად მახსენდება ბატონ გივი ბერიკაშვილთან იგივე მისი ურთიერთობა და ალბათ საინტერესო იქნებოდა ეს ჩვენს თვალწინ მომხდარიყო, როგორი იყო მისი ურთიერთობა კოლეგებთან იგივე და მეგობრებთან, ვინც ირგვლივ ყავდა ცხოვრება. დიახ, ალბათ სწორედ ამიტომაც იყო, რომ ის ყველას უყვარდა. ეხლა მე ახალს არაფერს არ ვამბობ, უდაოდ ყველას უყვარდა. მაგრამ გარდა იმისა, რომ ყველას უყვარდა, ყველა პატივცემდა, ამასაც ხო აქ მნიშვნელობა არა, თუნდაც მისი ამ წარმოუდგენელი გრძნობათა ბუნების ცოდნის გამო. მან იცოდა ყველაფერი, რაც ადამიანის ღირსებას და მის მეს შეადგენს. ეს ძალიან იშვიათია, ეს ხომ ძალიან იშვიათია, მაგრამ კიდე უფრო იშვიათია მოახერხო და ეს მსმენელამდე მიიტანო. ბატონი კახი იყო მთხრობელი და კარგი მთხრობელი იყო. აი არტისტი გახლდათ, ხო? ის მთხრობელიც იყო არტისტი. ხანდახან მსახიობები კარგი მთხრობელები ვერ არიან და ეს მათი მინუსი არ არის ბუნებრივია, იმიტომ რომ ხანდახან ეს ორი ერთმანეთისაგან დაშორებული სივრცეა. და სულ აღნიშნავენ ხოლმე, როდესაც რაღაცას ყვებოდა, ეს იყო ერთი მსახიობის თეატრია. უდაოდ, სწორედ ამიტომ აი ნანა ჯანელიძის ფილმში ნეტაიქ თეატრი არის. შემიძლია ვთქვა, რომ ეს დოკუმენტურ და მხატვრულ სინთეზში აგებული რაღაც სრულიად მოულოდნელი თანმხატვრული სახეა. და თან ჩვენი რეალობიდან და ჩვენი ისტორიიდან მოსული ძალიან საინტერესო პორტრეტია, რომელმაც ალბათ ბევრი რამ უნდა გვასწავლოს. მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რამდენჯერაც ვნახე, იმდენჯერ ეს განცდა გამიჩნდა, ვინაიდან მის ამ მოუთოკავ ემოციაში, შემდეგ აი თქვენ ზომიერება ახსენეთ, გემოვნების გრძნობა აღნიშნეთ ხომ, მის ამ გემოვნებით მონათხრობ ბიოგრაფიაში, რომელშიც რამდენი რამ არის მტკივნეული. და რამდენი ტრაგიკული ეპიზოდია. მიუხედავად ამისა, ეს გახლავთ სიცოცხლით და ექსპრესიით სავსე ადამიანის მონათხრობი. ცოცხლად, საინტერესოდ, ну საინტერესოდ ძალიან მინიმალურია ის, რაც შეიძლება ამაზე ითქვას და რაც მთავარია, ეს ყველაფერი ჩვენი ყოფის და ჩვენი ცნობიერების ნაწილი ხდება. ეს იშვიათია. რთულია. ვინაიდან იუმორსა და განცდას შორის ზღვარი ძალიან მყიფეა. ეთერში შესვლამდე ვახსენეთ ასევე თაობა. დიახ, ის თაობა, რომელიც იყო ბატონ კახისთან ერთად უდიდესი მსახიობები, ყველას ვერ ჩამოთვლით აუცილებლად ვიღაც გამოგვრჩება. აი მაინტერესებს, გვაქვს საბედნიეროდ იმის ფუფუნება, რომ ყავს შესანიშნავი მსახიობები ახალგაზრდებიც, ცოტა უკვე ასე ვთქვათ, ყავს შესულები, თუმცა აი ის თაობა ბატონ კახის მსგავსად, იგივე გივი ბერიკაშვილი, იგივე რამაზ შხიკვაძე, აი შეიძლება თუ არა მსგავსი თაობები განმეორდეს? როგორ არა, ოღონდ დღევანდელ რეალობაში იცით რაშია საქმე? მე ძალიან აი ოქროს ხანა იყო ხო ეს ნამდვილად? უდაო, ძალიან მაინტერესებს ეს ყველაფერი, მაგრამ მაშინ რა მოხდა? ამას ისტორიული და კანონზომიერი ახსნა არ აქვს ალბათ, ალბათ, მაგრამ რომ დავაკვირდეთ ხელოვნების ამ დარგის განვითარების რაღაც პროცესებს, იცით, იტალიაში მოხდა ასეთი რამ მეორე მსოფლიო ომის პერიოდში და შემდეგ. საქართველოში მოხდა ასეთი რამ 60-იან წლებში, 50-იანის მეორე ნახევარში, ხო, უდიდესი კრიზისული პერიოდების შემდეგ. რაღაც ენერგიის აკუმულირება ხდება თაობაში. მარტო არტისტები, მხოლოდ არტისტები ხომ არ არიან, რეჟისორები, მხატვრები, წერლები, დრამატურგები, კომპოზიტორები. რა თქმა უნდა, რაღაც ენერგიის დაგროვება საჭიროებს თაობა. რომელიმე თაობაში აი ეს ენერგია სახელოვნებო შემოქმედებითი ენერგია, რომელიც გროვდება, უნდა მას დიდი ხანი უნდა ძალიან. შემდეგ აი ასეთ ფორმებში. და გროვდეს და იფეთქოს შემდეგ. რასაკვირველია, ოღონდ რა შეიძლება იცით საქმე, რა არ ემთხვევა ხოლმე ერთმანეთს? ძირითადად სოციოპოლიტიკური სივრცე, რომელიც კარგახანს იქნება გარიმდებული და შემდეგ საშუალებას მისცემს გამოავლინოს საკუთარი თავი, ეს ერთი. მერე მეორე, 60-იანელებს მეტაფორული აზროვნების უნარი და საშუალება და აუცილებლობა ჰქონდათ, იმიტომ რომ ისინი ცენზურასთან ურთიერთობდნენ. და ეს საოცრად განავითარებდა მათ ისედაც ძალიან საინტერესო ნიჭს.
და პლუს კიდევ არ შემიძლია არ თქვა სწავლის წარმოუდგენლად დიდი და დაუოკებელი სურვილი და წყურველი, რომლითაც ნებისმიერი ის არტისტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, გამოირჩეოდა უდაოდ დაუსრულებლად სწავლობდნენ. სწავლობდნენ ყოფიდან, სწავლობდნენ თეორიიდან, სწავლობდნენ მეცნიერებიდან, სწავლობდნენ ლიტერატურიდან, ხელოვნების სხვა დარგებიდან და ბოლომდე სწავლობდნენ. და როგორ რთულია საკუთარი თავის დამკვიდრება? ძალზე რთულია. ამ გარემოში და ზოგადად იმ თაობაში საკუთარი თავის დამკვიდრება რთული იქნებოდა, ვინაიდან ეს იყო საოცარი ინდივიდუალიზმით დაღდასმული სხვადასხვა ხასიათის მქონე არტისტების მთელი აი ეს უზარმაზარი გალერეა, რომელიც დღემდე მნიშვნელოვანი და ცოცხალი. სხვათა შორის ის, რომ ქართულ კინოს ფენომენი უწოდეს ისტორიაში მოგვიანებით იმ პერიოდის ქართულ კინოს, ის, რომ არტისტებს, იმ პერიოდის არტისტებს დღემდე დასავლეთში, როდესაც ფესტივალებზე ან ბაზრობებზე ან რეტროსპექტივაში აჩვენებენ ამ ფილმებს, იკვლევენ, აინტერესებთ მათი მუშაობა, ის დინამიკა და მექანიზმი ხო ეს ყველაფერი სწორედ ამ თაობის დამსახურება უნდა და როგორი სასემოვნო თქვენი მოსმენა თუმცა სამწუხაროდ ჩვენი ჩვენი სტუდიიდან დიდი მადლობა რომ გავიდეთ ჩვენი გადაცემის სტუმარი თქვენ კი შეგახსენებთ რომ სტუდიის სტუმარი გახლართ კინომცოდნე ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი ქეთევან ტრაპაიძე